თბილისში აღმაშენებლის გამძირზე შეკრებილი ადამიანები ცენტრპოინტის ჯგუფის დამფუძნებლის გვარს სკანდირებენ. ისინი ცენტრპოინტ ჯგუფისგან იმ სახლების აშენებას ითხოვენ, რომლის საფასურიც კომპანიას წლების წინ წინასწარ გადაუხადეს. ათასობით დაზარალებულ კლიენტს შორის წარმოშობით ერჯოლელი ავთანდილ კუპატაძეცა. კუპატაძე უკვე 8 წელია ოჯახთან ერთად თბილისში, ნახირავე ბინაში ცხოვრობს. ოთხსულიანი ოჯახი ამ ბინაში ყოველთვიურად 300 ლარს იხდის. ცირე შემოსავლის გამო სახლი საყიდელი თანხა ვერ დააგროვეს. 2006 წელს იფიქრეს, რომ შანსი გაუჩნდათ. შეიტყვეს, რომ კომპანია ცენტრპოინტი ხოშარაულის ქუჩაზე ბინებს განვადებით ყიდდა. მოგვეწონა და დავიწყეთ, შეიძლება გადამახსოვრეს 30% არი ქაჩქარა. თითქმის 1 წლის წინახრივით ადრე დავფარე. ეს უნდა დასრულებულიყო, ეხლა ხდება 2008-ში. ეხლა ხდება მაისში 2 წელი. მოიმარაგე პარკეტი, ყველაფერი შევესეოდი და დავრჩი, ახლა უკვე გავუკვირობაში ვარ. კორპუსი, სადაც კუპატაძეებმა ბინა შეიძინეს, დასამთავრებელია. ეს კორპუსი იმ კომპლექსის შემადგენლობაში შედის, რომელსაც კომპანია ცენტრპოინტ სიტი აშენებდა და ქალაქი ქალაქში ეწოდებოდა. ხოშარაულის 29-ში პროექტის მიხედვით საცხოვრებელი კორპუსების გარდა სავაჭრო ცენტრები, ოფისები და სხვა კომერციული დაწესებულებები უნდა ყოფილიყო. აქ რამდენიმე 1000 ადამიანს უნდა ეცხოვრა. დღემდე აქ მხოლოდ ერთი კორპუსი დასრულდა. ზოგიერთი შენობის მშენებლობა დაწყებულია, ზოგის კი არა. ჯერ არა აშენებული გურამ ზარნაძის ბინა, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკაში ტაქსის მძღოლად მუშაობდა. ზარნაძე მიგ გამომუშავებული თანხის დიდი ნაწილი ამერიკიდან აქ, ხოშარაულის ქუჩაზე ბინის შესაძენად გამოგზავნა. საქართველოში ჩამოსულთკი სახლის ნაცვლად ჰაერი დახვდა. ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება 2005 წელში. უნდა დამთავრებულიყო 2008 წლის თებერვალში. 105 კვადრატი ნაყოფილიყო ჩემი ბინა, $410 გადავიხადე და დაფარულობა თითქმის მთლიანად $300 მაგრამ 53000 დოლარი მაგ გადახდილა. ისიც გავაჩერე, იმიტომ რომ შეხედე რომ არაფერი არ გეცემოდა, არ შედებოდა სახლი. ფაქტურად ჰაერში მაგ ფული გადახდილა. მე ვარ მე-11 სართულზე და აშენებულია 6 სართული. აღარავის იმედი არ მაქვს, ნუ თუ ამას ვერ ხედავს ვერცეთი ხელისუფალი. როგორ არის? ცენტრპოინტ ჯგუფმა დარეჯან ბარბაკაძეს დააზარალა. მან საზღვარგარეთ მყოფი შვილის გამოგზავნილი თანხით სანზონაში, გურამიშვილის გამზირზე მშენებარე კორპუსში ბინა $36,000 შეიძინა. პირველად 2006 წლის ნოემბერში შევიტანე ავანსის სახით $5,000. და მერე გრაფიკის მიხედვით გამინაწილეს ეს, უნდა გადამეხადა. დროზე ადრეც ვიხდიდი, 3 თვის შემკონდა ხოლმე ერთად. როდესაც მივდიოდი ბინის სანახავად, ბინა ერთდაიმავე ადგილას იყო გაშეშებული. აი, მშენებლობა არ მიმდინარეობდა როგორც უნდა წასულიყო. მას შემდეგ, რაც 2 წლის განმავლობაში მხოლოდ 2 სართული აშენდა დარეჯან ბარბაკაძემ, მშენებელი ფირმას მოსთხოვა ბინა სხვა კორპუსში მიეცათ. ბარბაკაძეს უკვე გადახდილ $36,000-ზე 29,000 კიდევ დაამატებინეს და დაპირდნენ, რომ მარშალ გელოვანის გამზირზე მშენებარე კორპუსში უფრო დიდ ბინას მისცემდნენ. ბარბაკაძე დაიმედეს, რომ ამ კორპუსის მშენებლობა მალე დასრულდებოდა. დღესდღეობით ესეც შეჩერებულია და არ მიმდინარეობს მშენებლობა. სანამდე ვიყურო, სანამდე უწადო. მე როცა ხელშეკრულება დავდი, არ დამერღვია კანონი. ხელშეკრულება გავყიდე ჩემი ერთოთახიანი ბინა და შემქონდა ის. ამათთვის თუ იყო კრიზისი, ჩვენთვის არ იყო მშრომელი ხალხისთვის რომ წვალობთ კრიზისი? ბარბაკაძეს ბინა არც ახალ ვადაში ჩაბარდა. დღეს კორპუსის მხოლოდ კარკასია აშენებული. ჩემთან არ არის კრიმინალობა და თაღლითობა? მეტი რა არის აბა, მაინტერესებს? სად უნდა ვიპოვო სამართალი? სად უნდა ვიარო? ვის უნდა მივმართო? ცენტრპოინტ ჯგუფი 1999 წელს დაფუძნდა და რამდენიმე წელში სამშენებლო ბაზრის მესამედს ფლობდა. შენებლობების პიკს 2005-7 წლებში მიაღწია. კომპანია კლიენტებს ყოველმხრივ სასურველ პირობებს თავაზობდა. მე ცენტრპოინტის ბინა ვიყიდე. მეც ვიყიდე. მე საჩუქარი მივიღე. მეც მივიღე საჩუქარი და მანქანაც მოვიგე. სარეკლამო კლიპების მიხედვით ცენტრპოინტი აშენებდა ყველგან, ყველაზე იაფად და ყველაზე კარგად. ალო, გამარჯობა. 001 ჩვენი ტელეფონი. ცენტრპოინტი ჯგუფი. კომპანიის წარმატების მითის მსხვრევა 2008 წელს დაიწყო. დღეს უკვე ცენტრპოინტ ჯგუფის 6000-ზე მეტი კლიენტი დაზარალებულია. კლიენტების ნაწილს ბინის საფასური წინასწარ და სრულადაა გადახდილი. დაზარალებული კლიენტების ბინების ნაწილი აშენებულია და დასრულება ჭირდება.
ნაწილი სანახევრო დააშენებული, თუმცა არის ობიექტები, სადაც მშენებლობა ჯერაც არ დაწყებულა. ბოლო ორი წელია მშენებლობები პრაქტიკულად შეჩერებულია, რასაც აგვისტოს ომით და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისით ხსნიან. ცენტრპოინტ ჯგუფში დაახლოებით 30-მდე ფირმა შედის. ამ ფირმების დამფუძნებლები მაიარ ჩეულიშვილი, ვახტანგ ჩეულიშვილი და რუსუდან კერვალიშვილი არიან. დამფუძნებლების მიერ მედიაში გაჟღერებული ინფორმაციით, ცენტრპოინტის დავალიანება კლიენტებისადმი 8 მილიონს შეადგენს. კომპანიის მიერ კლიენტებისგან ამოსაღები თანხები კი 30 მილიონს. მშენებლობების შეჩერებიდან 2 წლის განმავლობაში ცენტრპოინტი და მისი დამფუძნებლები დაზარალებულ კლიენტებს მშენებლობების განახლების და უკვე შეძენილი ბინების გადაცემის თარიღს ვერ ეუბნებოდნენ. უმძიმესი 700 დღე გავიარეთ. და მივხვდით, რომ კრიზისიდან ვერ გამოვალ, თუ არ გადავეცით ძალიან მაღალ პროფესიონალებს მართვაში ქონება. 2010 წლის 10 სექტემბერს ცენტრპოინტის დამფუძნებლებმა ხელშეკრულება გააფორმეს კომპანია დექსუსთან. ხელშეკრულების მიხედვით ცენტრპოინტმა დექსუსი დაიქირავა და სამართავად გადასცა ჯგუფში შემავალი ყველა ფირმა და ამ ფირმების უძრავ მოძრავი ქონება. დექსუს ცენტრპოინტის ფირმების მართველების დანიშნვის უფლება მიეცა. ხელშეკრულების მიხედვით დექსუსის ხარჯებს და ხელფასებს ცენტრპოინტი იხდის. მედიის მიერ იმ დღეს მომზადებული სიუჟეტების მიხედვით კომპანია დექსუსმა ბოლო 3 წლის განმავლობაში 350 მილიონი დოლარის ინვესტიცია მოიზიდა. დექსუსმა საქართველოში უკვე 350 მილიონი დოლარის კაპიტალის მოზიდვა შეძლო. კომპანიის მენეჯმენტი თავის დროზე მამუკა ხაზარაძის GRDC-ის და ლაშა პაპაშვილის Redix-ის მართვალთა ჯგუფში იყო. ვინ არის დექსუსი? შეპესე დექსუსი 2010 წლის 23 აგვისტოს ცენტრპოინტის ქონების გადაბარებამდე ორი კვირით ადრე დაფუძნდა. ფირმის დამფუძნებლები გიორგი ქანანაშვილი, ირაკლი კილაურიძე და ივანე ცაგურია არიან. ფირმის საწესდებო კაპიტალი 100 ლარს შეადგენს. ოფიციალურ მისამართად კი დირექტორის გიორგი ქანანაშვილის კუთვნილი სახლია მითითებული. კომპანიის ვებგვერდზე არსებული ინფორმაციით დამფუძნებლებს უძრავი ქონების ბაზარზე მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ. Redison-ში გამართული პრეზენტაციისას ცენტრპოინტის მიერ დაზარალებულმა კლიენტებმა შეიტყვეს, რომ მათ 3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად დააკმაყოფილებდნენ. Dexus-ის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ინვესტიციები უკვე მოზიდულია და ეხლა მხოლოდ კლიენტებთან ახალი ხელშეკრულებების გაფორმებაღა იყო საჭირო. მოზიდული გვაქვს ცოტა ინვესტიცია, რომელიც მომეკუსახდება ყველა ამ გაჩერებული დეველოპერული პროექტის ხელახლა განახლებას, რაც ჩვენი აზრით გამოიწვევს ისე მდობის აღდგენას მოსახლეობაში. Dexus მძიმე მემკვიდრეობა ერგო. ცენტრპოინტ ჯგუფში შემოვალ სამშენებლო ფირმებს კლიენტების უმრავლესობასთან გაფორმებული ხელშეკრულებები დარღვეული ჰქონდათ. მშენებლობების დაუსრულებლობის გამო ცენტრპოინტს კლიენტებისთვის სოლიდური საჯარიმო თანხების გადახდა ეკუთვნოდათ. წესით Dexus უფლება დარღვეული კლიენტებისთვის ამ საჯარიმო თანხებზე უარის თქმა უნდა ეთხოვათ. თუმცა Dexus-მა კლიენტებს პირგასამტეხლოს გადახდის ნაცვლად ძველი ხელშეკრულებების საერთოდ ანულირება გაუქმება და ახალი ხელშეკრულების გაფორმება მოსთხოვა. Dexus-ის მოსვლის შემდეგ აბსოლუტურად ასტრონომიურ თანხებზე წავიდა ახლიდან ლაპარაკი. ისეთ თანხებს გთხოვენ, რომელიც ჩემი გამოთვლებით რომ მოიზიდოს კომპანიამ და თავის მოგებაზე უარი თქვას, ახლიდან ააშენებდა იმ კორპუსს. გადახდილი თანხის 18% იხდის. ითხოვს დაზარალებულ კლიენტებს ახალი ხელშეკრულებების ნიმუში გადასცეს. საიდანაც ირკვევა, რომ კლიენტებს Dexus-ი დამატებითი ღირებულების გადასახადს, ეგრეთ წოდებულ DGG-ს გადახდა სთხოვს. DGG-ს შესახებ Dexus-ის ხელმძღვანელმა სხვადასხვა ტელეარხებზეც არაერთხელ ისაუბრა. ჩვენ გვაქვს იმის ინვესტიცია, იმის რესურსი და იმის ძალა, რომ ეს შეახლები ავაშენოთ და დავასრულოთ, მაგრამ მათ მაგლითად გადასახადების გადახდას რესურსი ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ვერ გადმოგიფორმოთ ამ ბინას, იმიტომ რომ გავხდებით ვალდებული გადავიხადოთ დღეგი. თუ დაამატებთ ამ დამატებით დღეგის გადასახადს, გადაიფორმოთ. კანონი დღეგე იმ გადასახადების ტიპს მიეკუთვნება, რომელსაც ბიუჯეტში იურიდიული პირი, ანუ კომპანია იხდის. შესაძლებელია ფირმასა და კლიენტს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში თავიდანვე დაფიქსირდეს, რომ კლიენტი ბინის ფას მისი ღირებულების 18% DGG-სთვის დაამატებს. თუმცა ცენტრპოინტის ფირმებსა და კლიენტებს შორის 2005-8 წლებში გაფორმებულ ხელშეკრულებებში არსადაა ჩანაწერი, რომ კლიენტებს DGG-ს გადახდა ეკისრებოდათ. DGG-ს ნაწილში ანგარიშორება და ვალდებულება საგადასახადო ორგანოების წინაშე უნდა მოეხდინა თვითონ შეფესე ცენტრპოინტ სიტის. ცენტრპოინტ სიტი მოიაზრა ამ თანხაში DGG არასახა ან ასახა ხელშეკრულებაში, ეს არის მთლიანად მათი პრობლემა. კლიენტებმა ცენტრპოინტ სიტის გადაუხადეს შეთანხმებული საზღაური ფართის. დანარჩენი
ეს უკვე არის შეპეს ცენტ პოინტ სიტის კონკრეტულად თუ ვილაპარაკებთ და საგადასახადო უწყებების პრობლემაა. დეგეგეს გადახდა რომ ცენტ პოინტის ვალდებულება იყო, ამას კერძო საუბრებში დექსუსის წარმომადგენლებიც აღიარებენ. ჩანაწერიდან ირკვევა რომ ხოშარაულის ობიექტზე ბიუჯეტისთვის 5.900.000 დოლარის მოცულობის გადასახადია გადასახდელი და ამ თანხის გადახდას დექსუსი კლიენტებს თხოვს. ეს ჩანაწერი ჩვენ ერთ-ერთმა დაზარალებულმა მოგვაწოდა. აი ამ 5.900.000 დოლარის, რომელიც გადასახადები იქნება გადასახდელი. აი ამ ფულს ჩვენ ვერ ჩავდეთ, იმიტომ რომ ამ პროექტში გამოდის 5.000.000 დოლარი წავალთ. იმავე შეხვედრაზე ითქვა რომ ცენტპოინტმა დღეგესთვის საჭირო თანხა მოსახლეობისგან ერთხელ უკვე ამოიღო, მაგრამ არც ბიუჯეტს გადაუხადა და არც სამომავლოდ გადაინახა. დღეგეს გადამხდელი არის შეფესე ცენტპოინტში თქვენ არ მიგეცდება ბუა წეს კანონს გეო არა თქვენ რო იყვით თანხებს სხვანაირად თქვა იმ თანხებში შედიოდა დღეგეს არა მე არ ჯობე მომისმინე ეს და ამ ხოლა ამიტომ ამ კომპანიას როცა იყიდა იღებდა ამ თანხებს უნდა შეენახა გადაედო 18% იმიტომ რომ ბოლოს იმ ხელშეკრულებაში თქვენთან ვალდებულება აღებულიო ვინა უნდა გადმოგიფორმოთ ყველა დექსუსის წარმომადგენლება ცენტრპოინტის მხრიდან თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზე ძისაუბრეს. ჩვენ შემოვიდეთ ამ 72 შეფესაში, არცერთ მათგანში 200 ლარზე მეტი არ მოვიდა. ის მოქონოდათ იმასაც იგანვისას გაუხენებდნენ, რაც დანარჩენ თანხას ან აშენებდნენ რომელიც თანხას. 1-2 აგვეთ მეზადებდნენ. დღეგეს გადახდა კომპანიას ეკისრებოდა. აცხადებს საგადასახადო სამართლის სპეციალისტი პროფესორი როინ მიგრიაული. ანუ თქვა 2005 წელში გაფორმდა ხელშეკრულება, სრულად გადაიხადა თანხამ, ასე ვთქვათ, მოქალაქემ და ის იმ თანხაში შედიოდა დღეგეს. 2010 წელს თუ კი ეს ხელშეკრულება გაფორმდა, იმავე ოპერაციაზე თხოვენ დღეგეს გადახდას, როდესაც ერთხელ უკვე იქნა დღეგე გადახდელი. ამ კუთხით მე მიმაჩნია, რომ დღეგეს დამატება არასწორია. თუ არ გადაიხადა, ეს მისი პრობლემაა. ხელმეორედ ახლა ამ ტვირთის აკიდება მოქალაქისათვის არასწორია. დღეგეს გადახდის გარდა დექსუსი ცენტრპოინტის დაზერალებულ კლიენტებს სხვა მოთხოვნებსაც უყენებს. იმ ღირებულებას, რაც ჩვენ უკვე გადახდილი გვაქვს და რაც მთლიანი ღირებულება, რაც უნდა რაც დასაფარი გვაქვს ამ სახლის მშენებლობისთვის, იმას უნდა დაემატოს 18% დღეგე და პლუს კიდევ ხარჯია ის, რომ ჩვენთვის თუნა ჩაებარებინათ თეთრი корпуსი, გვაბარებენ შავ корпуსი. ესე იგი შავ корпуსი მარტო გალესვა არ არის, ბევრი რამეებია კიდე მისაყვანე სავკარპასკი ბევრი რამეა კიდე იქ მარტო ის არა რომ გალესვა არის ლესება ბევრი რამეა კიდე იქ ნიუანსები რაც კიდე არ იღებენ თავისთავზე რომ გააკეთო ცენტრპოინტსა და კლიენტებს შორის 2005-8 წლებში გაფორმებულ ხელშეკრულებებში რომლებიც ძალაშია და არავის გაუქმებია აღნიშნულია რომ კომპანია კლიენტს გაჯით გალესილ კედლებს ჩააბარებდა დექსუსის შეთავაზებულ ხელშეკრულებებში ეს აღარ წერია ამის შესახებ დექსუსის დირექტორმა რუსთავი ორის ეთერითაც ისაუბრა. ერთადერთი რაც იცვლება, ეს არის გაჯით ლესვა, რომელიც არც თუ ისე დიდი თანხას წარმოადგენს მომხმარებლის წინ ამბინის გარემონტებას აპირებს და ამავდროულად ეს ძალიან მცირედია. უბრალოდ ლოჯისტიკურადაც 2 მილიონი კვადრატული მეტრის ლესვას დაჭირდებოდა მხოლოდ 2 წელი არ ეყოფოდა ალბათ. კომპანიის ინფორმაციით გაჯით გასალესი დაახლოებით 2 მილიონი კვადრატული მეტრი მოცულობის კედელია. თუ გავითვალისწინებთ რომ ბაზარზე არსებული ფასებით 1 კვადრატული მეტრის გალესვა მინიმუმ 5 ლარი ჯდება გამოდის რომ დექსუსი დაახლოებით 10 მილიონ ლარს დაზოგავს არა და ცენტრპოინტის კლიენტების მიერ გადახდილ თანხაში გაჯით გალესვის ღირებულება შედიოდა დექსუსის მიერ შეთავაზებული ხელშეკრულებების მიხედვით მათ მიერ აშენებული და კლიენტებისთვის გადაცემული ყველა კორპუსის ფასადი კიბის უჯრედები სადარბაზოები და ლიფტები უსასყიდლოდ გადადის დექსუსის განკარგულებაში დექსუსი ამ ხელშეკრულებით უფლებას იტოვებს ეს ყველაფერი სარეკლამო კომერციული მიზნებისთვის გამოიყენოს ესე ძალიან ბუნდოვანი არის იმიტომ რომ კაცმა არ იცის ამის უკან რა იმალება სიტყვაზე შეიძლება მე ისეთი გადასახადი დამიწესოს მე ხვალდაზე იმ ლიფტის სარგებლობაზე სადარბაზოს დასუფთავებს და ასე შემდეგ რომ ესეც საკმაოდ ძიმე მომენტი იყოს და იურისტების შეფასებით დექსუსის ეს მოთხოვნა უკანონო და კაბალურია რადგანაც კანონით კორპუსის მცხოვრებლები ქმნიან ამხანაგობას, საერთო ფართებს ერთობლივად განკარგავენ და ამით ფინანსურ სარგებელსაც თავად იღებენ. დექსუსის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ მათი კლიენტების 80%
ახალ ხელშეკრულებებზე ხელს არ მოაწერენ და დარჩენილი თანხების გადახდას არ დაიწყებენ, ტექსუს მშენებლობებს არ დაიწყებს და ცენტრპოინტის მიერ აღებულ ვალდებულებებსაც არ შეასრულებს. 80%-მა ჯამში თუ არ მოაწერა ხელს დარჩენილი დავალიანებისა თუ არ დაიწყებთ ხო? თქვენ მიჩეული ხართ ძალიან და ცენტრპოინტი უნდა გაწუხდეს. ახალ ხელშეკრულებებზე ხელის მოწერი ცენტრპოინტის კლიენტები უარს ამბობენ ძველ ხელშეკრულებებზე და რჩებიან იმ ხელშეკრულების ამარად, რომელიც იურისტების განმარტებით კაბალური და მათ მიმართ უსამართლოა. ნიშანდობლივია ისიც, რომ ცენტრპოინტსა და დექსუს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით დექსუს ხელშეკრულებიდან გასვლა ნებისმიერ დროს შეუძლია. დექსუსის წასვლის შემთხვევაში კლიენტები დარჩებიან ცენტრპოინტთან პირისპირ და მათ დარჩებათ ის ხელშეკრულება, სადაც გაუარესებული არის პირობები და მოქალაქეთა მდგომარეობა შესაბამისად იქნება გაუარესებული იმასთან შედარებით, რაც ჰქონდათ მათ პირველ ხელშეკრულებებში გათვალისწინებული. ნიშანდობლივია ის, რომ არც ხელშეკრულებაში და არც ზეპირ საუბარში დექსუსი კლიენტებს არანაირ დამატებით გარანტიებს არ აძლევს. კლიენტებისთვის დამაიმედებელი ალბათ არც ფირმის წარმომადგენლების საუბრის ტონია. ჩვენ საბაბო გარანტიებს ვერ მოგიწევთ პირდაპირ. გარანტია ჩვენი მხრიდან იქნება ის, რომ ჩვენ დავიწყოთ შენებულს. ესაა გარანტია, მეტი სხვა გარანტია არ არის. გარდა იმ ადამიანებისა, ვინც ცენტრპოინტ ჯგუფს თანხა ბინის შეძენის მიზნით გადაუხადა, ამ ჯგუფს სხვა ტიპის დაზარალებულებიც ყავთ. ეს არის 260 ადამიანი, რომლებმაც შეპესე ცენტრპოინტ ინვესტს და ახლობით 6 მილიონი დოლარის მოცულობის თანხა ასესხეს და კომპანიისგან სარგებლის სახით წლიური 24% უნდა მიეღოთ. ცენტრპოინტი ინვესტი რჩეულიშვილების ოჯახის დაფუძნებული შეპესეა და მას ვახტანგ რჩეულიშვილის შვილი გურამ რჩეულიშვილი ხელმძღვანელობდა. მოქალაქეებისგან სესხის აღება ფირმამ 2007 წელს დაიწყო. 2007 წლის იანვრიდან დაიწყო ამ პროექტის მედიით რეკლამირებაც. თქვენ უყურებთ ბიზნეს კურიერს და ახლა მთავარ კითხვაზე, სად განათავსოთ დანაზოგი ფული ყველაზე მომგებიანად, პასუხს ცენტრპოინტის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ვახტანგ რჩეულიშვილი გაგცემთ. ამის შესახებ მოკლედ ჯერ ნიკა ავალიანი მოგითხრობთ. საქართველოში პირველი საინვესტიციო ფონდი იხსნება, რომელიც მოსახლეობისაგან თანხებს ისესხებს. შენახულ თანხაზე ფონდი კლიენტს თვეში 2% გადაუხდის, რაც ბანკში დადებულ ანაბრის შემოსავალს ორჯერ აღემატება. დავიცვალოთ, აბა 10-12% არის ბანკი, რაც შეიძლება ესე იგი დეპოზიტი მიიღო ბანკში, რომ ფული შეიტანოს, ჩვენთან უნდა იყოს დაახლოებით 20-25%. ზოგიერთ მათგანს ვაკვირდები აქვს ბინა 100,000 ლარი, 80,000 ლარი, 60,000 ლარი. მე ვეუბნები, ძმაო, გაიგე შენი 60,000-იანი ბინა 30,000-ად იყიდე უფრო იაფი და ვერა ნურავენ უმეთქვეს გადაცვალე პრესტიჟული რაიონი და ცოტა არაპრესტიჟულში და შენი 30,000-ს მე დაგიტრიალებ და შენ მიიღე თვეში $600. ეხლა ნურავენ უმეთქვეს მე რომ $600-ით ცხოვრება შეუძლებელია საქართველოში. ამიტომ ახლა ეს არის გადარჩენის პროგრამა, რომელსაც ჩვენ თავზე მოსახლეობას. რჩეულიშვილის მოწოდებას 260 ადამიანი გამოეხმაურა. კომპანიის ინფორმაციით ამ ადამიანებმა ცენტრპოინტ ინვესტ ჯამში 6 მილიონი დოლარი ასესხეს. ერთ-ერთი ვინც რჩეულიშვილის მიწვევა მიიღო ლევან გოგიჩაშვილია. მან კომპანია 7000 ევრო ასესხა. იყო ორწლიანი ხელშეკრულება, რომელიც 24% წლიური უნდა გადაიხადათ და ორ წლის დასრულების შემდეგ ჩვენი ძირი თანხა უნდა დაეფაროთ. წელიწადნახევარი იხდიდნენ ამ პროცესს, ეს იყო სადაც 2009 წლამდე. ერთი პროცენტი 9 წლის მაისამდე, მას შემდეგ უკვე შეწყვიტეს პროცენტის გადახდა. დაზარალებულების ნაწილმა სასამართლოში ჩივილი გადაწყვიტეს. თუმცა გაარკვია ეს, რომ ცენტრპოინტ ინვესტთან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ამის უფლება არ ჰქონდათ. ხელშეკრულებების თანახმად დავა კერძო არბიტრაჟს. შეპესე ვივალდის უნდა განეხილა. 2009 წლის ზაფხულში მას შემდეგ, რაც ცენტრპოინტ ინვესტმა მევალეებს პროცენტების გადახდა შეუწყვიტა, დაზარალებულმა მევალეებმა არბიტრაჟ ვივალდს მიმართეს. გაირკვა, რომ არბიტრაჟ დავის განხილვის საფასური გაუზრდია. ვივალდის დებულების მიხედვით 2007 წელს დავის განხილვის საფასური 1000-დან 50,000 ლარამდე მერყეობდა. 2009 წლის სექტემბერში დებულებაში შეტანილი ცვლილების მიხედვით კი 5ჯერ გაიზარდა და 5000-დან 50,000 ლარამდე მერყეობს. სიძვირის გამო ბევრი დაზარალებულისთვის არბიტრაჟში გასაჩივრებაც მიუწვდომელი გახდა, რადგანაც ამისთვის მომჩივან მხარეს არბიტრისთვის მინიმუმ 5000 ლარი უნდა გადაეხადა. არბიტრაჟი თანხი თითქმის უდრიდა ჩვენ შეტანილ თანხას და აზრი არ ქონდა.
Vivaldi's director ჩვენ ტელეფონით დაუკავშირდით და უკითხეთ რამ გამოიწვია 2009 წელს საარბიტრაჟო ბაჟის გაზრდა. შესაძლოა 50,000 გამხდარიყო ამ პირობითად ერთი ვარი გამხდარიყო. მე თვითონ მაგათთან არც ერთხელ ხელშეკრულება არ მაქვს დადებული. Да, это цен поинт ეს დაცვის მიზნით რო არ მოემართა თუ ვივალდისთვის. Არა, რა საპარაკო არ შეგარბა. Არა, ჩეობაზე რო მაქსიმალური მოგების მიზნით იყო ეს ორი შემდეგ საერთოდ. ჩვენ ინტერნეტში რამდენიმე კერძო არბიტრაჟის დებულება მოვიძიეთ. გავარკვიეთ რომ მათი საარბიტრაჟო მოსაკრებლის მინიმალური ზღვარი 150 ლარიდან 1000 ლარამდე მერყეობს. რაც ვივალდის ფასზე მინიმუმ 5-ჯერ ნაკლებია. 2009 წლის სექტემბერში მევალეების ნაწილმა CentPoint Invest-ის დირექტორ წერილობით თხოვნით მიმართეს. სთხოვდნენ ვინაიდან არბიტრაჟისთვის გადასახდელი ბაჟი გაიზარდა და ამის გამო გადახდის საშუალება არ ქონდათ, ხელშეკრულებაში ცვლილება შეეტანათ, რითაც სასამართლოსთვის მიმართვის უფლება ექნებოდათ. ჩეულიშვილმა მათ უარი უთხრა და განუმარტა, რომ გასაჩივრების ერთადერთი ადგილი ვივალდი იყო. ბაჟის საფასურის დადგენა კი ვივალდის უფლება იყო და ამაში ვერ ჩაერეოდა. დაზარალებულ მევალეებს დღემდე მიაჩნიათ, რომ ვივალდი და CentPoint Invest-ი ერთმანეთში გარიგდნენ და ერთობლივად მოქმედებენ. მათ ეჭვს ამძაფრებს ისიც, რომ ვივალდის ერთ-ერთი არბიტრი ციური გიორგაძე 2005 წლიდან CentPoint ჯგუფში და ვივალდში ერთდროულად მუშაობდა. გამოდის, რომ CentPoint-ის მიმართ შეტანილი საჩივარი შესაძლოა CentPoint-ის თანამშრომელ არბიტრს განეხილა. ციური გიორგაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მას არც ერთი დავა არ განუხილავს. მე ვიყავი იქ თანამშრომელი, მე CentPoint-ის დავებში მონაწილეობა არ მიმიღია, არც ყოფილა ჩემს იქ ყოფნამდე ყოველ შემთხვევაში დავა CentPoint-ს და მოქალაქეს შორის, ანუ კლიენტ შორის. მას შემდეგ, რაც დაზარალებულმა მევალეებმა ვერც არბიტრას მიმართეს და ვერც სასამართლოს, ისევ CentPoint Invest-ს მიაკითხეს. კომპანია მევალეებს ახალი ხელშეკრულებების გაფორმება შესთავაზა. ახალი ხელშეკრულება ლევან გოგიჩაშვილმა 2010 წლის იანვარში გააფორმა. გურამ ჩოროლიშვილმა ჩამოგთავაზა რაღაცა, რომ მეორე ხელშეკრულება გაგვეკეთებინა, რის შედეგადაც ისინი ამ პროცესს განახევრებდნენ და გადაგვიხდინეთ თანხად, რადგანაც კრიზისში იყო კომპანია და მაგის გამო რომ გაგვეთვალისწინებინა ჩვენ ეს მათი პრობლემები. Ну, ამასაც დავთანხმდით ჩვენ. დავთანხმდით, გააკეთეს ბარათები TBC ბანკის და გვირიგეს უყოლას. სადაც თანხა ფაქტობრივად არანაირი თანხა არ დარიცხულა, ისე რომ უბრალოდ კიდევ ერთხელ მოწყობილები გამოვედით. ახალი ხელშეკრულების მიხედვით გურამ ჩეულიშვილმა ვალდებულება აიღო, რომ გოგიჩაშვილს 10 თვის განმავლობაში თვეში 70 ევროს პროცენტს 2010 წლის ნოემბრის ბოლოს კი ზირთანხას 7000 ევროს გადაუხდიდა. კომპანიამ 2010 წლის განმავლობაში გოგიჩაშვილს მხოლოდ 2-ჯერ ჩაურიცხა პროცენტი 75 ევრო. ვადის გასვლის მიუხედავად კი ზირთანხა დღემდე არ დაუბრუნებია. მევალეები კომპანიისგან ზირთანხის დაბრუნებას უშედეგო ცდილობდნენ. ამასობაში CentPoint-ი Dexus-მა გადაიბარა. დაზარალებულები Dexus-თანაც მივიდნენ. მათ შორის თეა დულარიძე, რომელმაც კომპანიას ჯამში 20,000 დოლარი ასესხა. Dexus-მა მას ფულის ნაცვლად ახალი ხელშეკრულება შესთავაზა. ხო, აი ამ ხელშეკრულებას თუ ხელს მოგვიწერთ, მიიღებთ თანხებს, ოღონდ პროცენტი რაც მიიღეთ თანფულს გამოაკლდება და ნელ-ნელა გადაგიხდით 3 წლის ვადაში. პირისპირ ველაპარაკე გიორგის, რომელიც არის Dexus-ის ერთ-ერთი წარმომადგენელი და იმან ესე გითხრა. მოაწერთ, მოაწერთ, არ მოაწერთ, თქვენი ფული არის, ანუ დახარჯული მანქანებში და რაღაცებში და მიბრძანდით და რაც გინათ ის გიქნიათ, აი ესე გითხრა. ექსპერტებს ჩვენ ძველი და ახალი ხელშეკრულებების შეფასება ვთხოვეთ. იურისტების შეფასებით Dexus-ის მიერ მევალეებისთვის შეთავაზებული ხელშეკრულებების პირობები კაბალურია. ისინი კლიენტებს ძველი ხელშეკრულებების ძალაში დატოვებას და სასამართლოში დავას ურჩევენ. როდესაც გეუბნებიან, რომ იცი რა, მხოლოდ 2012 წელს ზირთან თანხას დაგიფარავ, დაგიბრუნებ და არ დაგიბრუნებ იმას პროცენტს, ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. მთლიანად იმის მოთხოვნა რომ იცი რა უარი თქვი შენამაზე ყველაფერზე ეს უსამართლოდ მიმაჩნია და მე ჩემს კლიენტს რა თქმა უნდა ასეთ ხელშეკრულებას არ დავადებინებდი. რამდენად შედეგიანი იქნება სასამართლოს გზით თანხის ამოღება საეჭოა, რადგანაც ფულის წესხების სანაცვლოდ რაიმე მატერიალური გარანტია CentPoint Invest-ს მევალეებისთვის არ მიუციათ. არადავახტან ქრჩეულიშვილი მოქალაქეებს პირდებოდა, რომ წესხის დაბრუნების გარანტიად უძრავი ქონება ჩაიდებოდა. რა იქნება გარანტი იმისა, რომ ეს ისინი ვინ შემოტევენ ფულს არ დაკარგავენ? რა არის გარანტია? გარანტია არის CentPoint-ის მიერ უკვე აღშენებული ფართები. რასაც არენდისათვის იტოვებს, იდება ჩვენს აი ამ საინვესტიციო ფონდში, არ იყიდება ისა და როგორც გამაგრება, გამტკიცება
იმ კაპიტალისა, რომელიც ჩვენ უნდა ხალხისაგან მოვიზიდოთ, დევს აი ეს უკვე აშერებული უძრავი ქონება სიტყვაზე. პირველ საინვესტიციო უძრავი ქონებას ყადაღა დაედება თუ როგორ? კი, ყადაღა ედება რა მხრივ? მიუხედავად ასეთი დაპირებისა მეოვალეების მიერ, ჩვენთვის წარმოდგენილ ხელშეკრულებებში უძრავი ქონების გარანტია არცეთ შემთხვევაში არ დევს. რომ მივედი, ვიკითხე დამაგრებული ფართი თუ გაქვთ და მითხრეს გვაქვს მედიკების სახლი გვაქვს ჩვენ თქვენთვის თუ 50000 ჩააბანდებთო ფართი მაშინ მაგრდებაო ამ თანხაზე მანამდეო ჩვენო ფართს ვერ დაგიმაგრებთო ყველაზე მინიმუმი თანხა იყო 5000-ის შეტანა მე რომ ჩავდე ეს ჩემი თანხა ვიფიქრე რომ ვინცაც ბევრი ჩადო ალბათ იმათმა დაიმაგრეს მეტი აღარ მოვიძიე ჩემი შეცდომა ნამდვილად არის ვერ უარყოფ მაგრამ ეხა ესეთი განწირვა ხო არ შეიძლება რომ მაინც და მაინც ესე იგი ამ კომპანიას უნდა ავდგე და ვაჩუქო ეს თანხა არა მაქვს ნამდვილად საჩუქებრად მე საქმე დაზარალებული კლიენტები ამბობენ რომ დექსუს არენდობიან რადგანაც კომპანიისგან ამ 4 თვის განმავლობაში ბევრი ტყუილი მოისმინეს ყველაზე ცუდი რა არის კომპანია იწევს კლიენტთან უკვე ჯერ არ შემოსულა და ტყუილით საუბარს რა და რა თქმა უნდა ეს ნდობის ფაქტორს ნოლამდე წევს დექსუსის გამოჩენიდან 10 სექტემბრიდან დღემდე ფირმის წარმომადგენლების საჯარო გამოსვლებში შეუსაბა მომბები ჩვენც აღმოაჩინეთ ეს ტელეკომპანია კავკასიის გადაცემა სპექტრია დექსუსის დირექტორი დავით აკუბარდიას პირველად 10 სექტემბერს ესტუმრა ქანანაშვილმა მაშინ კლიენტებს ბევრი დაპირება მისცა მათ შორის ის რომ 2010 წლის ბოლომდე 7 ობიექტი მშენებლობას დაასრულებდა. ზოგი პროექტი დასრულდება წელსვე, ზოგი პროექტი მომავალ წელს ერთად დაასრულე. ჩვენ გეგმაში გვაქვს 7 პროექტის წელს დასრულება. 25-დან. ესე 25%-ს ამ წელს. ეს დამოკიდებულია ის თქო რა ბეორამეზე. ერთი და მადობა მინდა გითხრა თქვენ, მადობა მინდა ალბათონ მაიას ოთხრა რომ დღეს ოფიციალურად და ესეც კარგი არის. ეს რაღაც გარანტიის მომცემია რომ საჯაროდ ყველა ტელე ვიზია მოიწვია და ყველა თვალწინ აი ამ კონტრაქტს ხელი მოაწერეთ. დაახლოებით 2 თვის შემდეგ 5 ნოემბერს ქანანაშვილი გადაცემა სპექტრს ისევ ესტუმრა. ოღონდ ამჯერად წინა სტუმრობისას დასახელებული წლის ბოლომდე დასასრულებელი ობიექტების რაოდენობა 7-დან ჯერ 5-მდე, შემდეგ კი იმავე ეთერში 3-მდე შემცირდა. აქედან გამომდინარე მასაც დავითაო და ამთავრე წელსო ესე. შეიძლება. კი, აუცილებლად დავამთავრე ლუბლიანაც ეს მეხუთე შეიძლება პროექტი ვთქვა, რომელიც დამთავრდება. ესე ხუთ პროექტს ახალწლამდე არ აქვს. ნუ ხაშო ხაშო. უკვე ალბათ 2 თვეც არაა გასული და 4 მშენებლობა დაიწყეთ. აქედან კიდე 2-ს ან 3-ს წელს დაუძრავთ და 60 პროექტს წელსვე დავამთავრებთ. რამდენი ობიექტი დასრულდა რეალურად ამ და სხვა კითხვებზე დექსუსში არ პასუხობენ. ფირმის ხელმძღვანელთან გასაუბრების საშუალება არ მოგვეცა. სამწუხაროდ მოგვიწევს რომ თქვენი პოზიციის გარეშე გაუშვათ ფილმი. ჩემთან და ჟურნალისტის თქვენი ძანდებით. ერთი კითხვა რაზე შეიძლება თქვენც იცოდეთ პასუხი. რამდენი ობიექტი დაასრულეთ სექტემბრიდან დღემდე? რას თქვენ შეხვედით ცენტრში? არანაირ ინფორმაციას ვერ მოგცემ ყველაფერს და საიტზე. საიტზე ვიპოვე მხოლოდ 2 ობიექტი და უფრო მეტი ხო არ არის? არანაირი ოფიციალური ინფორმაცია დევს საიტზე. დექსუსის ვებგვერდზე არსებული ინფორმაციით კომპანიამ დაპირებული 7 ობიექტის ნაცვლად მხოლოდ 2 ობიექტი დაასრულა. ერთი დიდ დიღომში და ერთიც ბაკურიანში. ცენტრპოინტმა აგვისტოს ომის და ეკონომიკური კრიზისის შემდგომ დადებული ხელშეკრულებებიც არ შეასრულა. დაზარალებულები უკვე რამდენიმე თვეა საპროტესტო აქციებს მართავენ. ერთ-ერთი აქცია საზოგადოებრივ მაუწყებელთანაც გამართეს, სადაც მათი პრობლემის ტელევიზიით გაშუქებას ითხოვდნენ. დაზარალებულებმა მიმართეს პრეზიდენტს, პარლამენტს და სხვადასხვა სამინისტროებს. წერილი გააგზავნეს თბილისის პროკურატურაში, სადაც გამოძიების დაწყებას ითხოვდნენ. კანონით პროკურატურას პასუხი 3 დღეში უნდა ეცნობებინა, თუმცა 2 თვის შემდეგ უპასუხა. პროკურატურა მიიჩნია, რომ ეს სამოქალაქო დავაა და დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. საინტერესოა, როგორ მივიდა პროკურატურა ასეთ დასკვნამდე, როცა არც ერთ დაზარალებულს არ შეხვედრია და არ დაუკითხავს. მაშინ უნდა დაისვას ხო კითხვა რომ ამხელა თანხები თუ აიღეს ის პრობლემა მაინც მოეგوارებინათ ეს სამშენებლო პრობლემა არც ის მოაგვარა ამ კომპანიამ და ჩვენც აი ესე ჩაგვიწირა და როიტყვიან საშინელ დღეში ჩაგვაგდო დაგვიტოვა უკან ოჯახები მშიერი ესეთი თაღლითობა შეიძლება ითქვას რომ საქართველოსში ყველაზე დიდ თაღლითობა შეიძლება მაშინ იყოს მიჩნეული მევალეებმა არბიტრაჟში და პროკურატურაში ვერაფერს მიაღწიეს სასამართლოში გასაჩივრებას კი ხელშეკრულება უგზავნოდათ თუმცა როგორც გავარკვიეთ 2010 წლის დეკემბერში, ცენტრპოინტში დექსუსის შესვლიდან ორ თვეში, კერძო არბიტრაჟმა ვივალდიმ ფუნქციონირება შეწყვიტა.
ეხლა უკვე კლიენტებს უფლება აქვთ სასამართლოს მიმართონ. Თუმცა იქაც ბაჟის სადავო თანხის 3%-ის გადახდა მოუწევთ. ასევე განახევთ იმ ხერხი შენობა. სასამართლოს უკვე მიმართა ვალერი ზარდიაშვილმა, რისთვისაც ბაჟის სახით 3000 ლარი გადაიხადა. ზარდიაშვილმა ცენტრპოინტ სიტის ხოშარაულზე ასაშენებელ ბინასა და კომერციულ პარკში გადახდილი თანხის უკან დაბრუნება მოსთხოვა. ეს ვადაც დადგა 2010 წლის აგვისტოს დადგა და შენობა უძრავად არის, არაფერი არ დამატებულა. მეორე კორპუსი, სადაც კომერციული პარკი უნდა იყოს, იქ სახეზე არის უძრაობა, არაფერი მშენებლობა არ მიმდინარეობს. ამიტომ მქონდა მე საფუძველი, რომ აღმეზრა უკვე სარჩელი. ვეუბნებოდი, რომ ჩემი სურვილია, სანამ სასამართლოში წავალ, ან მოურიგდეთ, ან უბრალოდ გააგრძელოთ მშენებლობა, ან თანხა დაიმბრუნოთ ჩემს. მე არ ვითხოვდი აღარც პირ გასამტეხლოს, უბრალოდ ჩემი თანხა მაინც დააბრუნოთ. მაგრამ მათი პასუხი ასევე იყო ცინიკური დამოკიდებულებაც ჰქონდათ, დამცინავი, ციცი რა, თუ გინდა წადი სასამართლოში, ჩვენ მაინც ვერ მოგვიგებ, ასეთი დამოკიდებულება ჰქონდათ. საქალაქო სასამართლოში ზარდიაშვილმა ცენტრპოინტს $170,000 მოსთხოვა. მოსამართლე მოთხოვნა ნაწილობრივ დააკმაყოფილა. მოთხოვნა დააკმაყოფილა ნაწილობრივ, რაც ნიშნავს იმას, რომ ძირიფული გადახდილი დააკმაყოფილი და მთლიანად კომერციული და საცხოვრებელი ფართის შესაძენად გადახდილი დააკმაყოფილი და ასევე მიუღებელი შემოსავლის სახით 2009 წლიდან წლიური 10% აღნიშნული თანხის. მოსამართლემ ამ დადგენილებით ნაწილში მიუთითა, რომ ამ თანხის დაკისრებული თანხის აღსრულება უნდა მოხდეს და უნდა მომხდეს ამ გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლიდან 1 წლის შემდეგ. მოსამართლემ ამ ნაწილში ერთგვარად განგვიმარტა გადაწყვეტილების მოტივაციის საფუძვლები, რა შემთხვევაშიც თქვა, რომ ფაქტობრივად შევიდა მდგომარეობაში ამ სამშენებლო ფირმის CPS Centpoint City-ს ამ სუბიექტის იმდენად რამდენადაც, ნუ ამ თანხების გადახდას გარკვეული სახსარი ჭირდება და შეიძლება ერთიანად მათი თანხები ვერ გადაიხადო. იურისტ ექსპერტი ირაკლი ცნობილაძე მიიჩნევს, რომ ცენტრპოინტის მიმართ მოსამართლე ლოიალური იყო და მისი გადაწყვეტილება უსამართლოა. უფრო სამართლიანი იქნებოდა გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლისთანავე მოხდარიყო მისი აღსრულება. ანუ მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ჩემი აზრით, არ არის სამართლიანი, იქიდან გამომდინარე, რომ მან წინ დააყენა კომპანიის ინტერესი და არა მოქალაქის. თუ ცენტრპოინტი ზარდიაშვილის თანხას 1 წლის შემდეგაც არ გადაუხდის, ვალის დასაფარად აუქციონზე გაიყიდება ცენტრპოინტ სიტის კუთვნილი 2 დაყადაღებული ფართი. ეს ფართები აუდიტის დასკვნით ზარდიაშვილისთვის გადასახდელ თანხაზე ნაკლები ღირებულებისაა და მის ზარალს სრულად ვერ აანაზღაურებს. სასამართლოში ცენტრპოინტს ათეულობით კლიენტი უჩივის. ჩვენი ინფორმაციით რამდენიმე საჩივარზე მოსამართლემ ანალოგიური გადაწყვეტილებები მიიღო და კომპანიას თანხის გადახდა 1 წლის შემდეგ დაავალა. თუმცა რამდენად აღსრულებადია სასამართლოს გადაწყვეტილება გაურკვეველია. ადვოკატი ეჭვობს, რომ ცენტრპოინტ ჯგუფში შემავალი ფირმების ქონება საკმარისი არ იქნება ყველა დაზარალებული კლიენტისთვის თანხების დასაბრუნებლად. ერთმნიშვნელოვნად აღნიშნული ქონება საკმარისი არ იქნება ყველა კრედიტორის და ყველა ვადადამდგარი ვალდებულების დასაფინანსებლად და შესასრულებლად. ფელში შერჩებათ ცარიელი ფურცელი სასამართლოს გადაწყვეტილების სახით, რომელიც აღსრულების ვადაც არის 10 წელი. კანონით ფირმა კლიენტების წინაშე პასუხს მხოლოდ ფირმის ქონებით აგებს. ცენტრპოინტ ჯგუფის ფირმების ქონების გარკვეული ნაწილი უკვე დაყადაღებულია, ან იპოთეკითაა დატვირთული. ნაწილი კი დექსუს გასაყიდად აქვს გამოტანილი. ხშირ შემთხვევაში ქონება სესხის სანაცვლოდ ქართულ ბანკებშია ჩადებული. დამკვიდრებული პრაქტიკით კომპანიის გადახდის უუნაროდ გამოცხადებისას პირველ რიგში სწორედ ბანკები კმაყოფილდებიან. ნიშანდობლივია ისიც, რომ მთელი ქონება ამ ფირმებზია გადანაწილებული. მართვის სისტემა სწორედ მასეთი იმიტომ იყო შექმნილი, სხვადასხვა უამრავი შეპესე, ცალკეული ერთეული, რომ ერთი შეპესეს ხელში დიდი ქონება არ დაგროვებულიყო, რომ ხახის უკმაყოფილებების შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკურად აღსრულება გაჭირვებულიყო. ჩვენ გვაქვს შეპესეებთან კავშირი, რომელიც დიდი ქონების პატრონი არ არის რეალურად. ერთადერთი მაგათი ქონება არის ისევ ის შენობები, რასაც აშენებენ ისინი. ცენტრპოინტ ჯგუფში შემავალ ფირმებს მდიდარი დამფუძნებლები ყავთ. თუმცა დაზარალებული კლიენტების გასტუმრება სასამართლო დამფუძნებლებს ვერ დააკისრებს. ფირმა არის დამოუკიდებელი სუბიექტი, რომელიც თავისი ქონებით, ეს იქნება მიწა, ნაგებობა, არამატერიალური ქონებიც იქეთე, თავისი ქონებით აგებს პასუხს მოქალაქეების წინაშე და არა დამფუძნებელი. თუ ფირმას არ ექნება შესაბამის ქონება, ეს იმას ნიშნავს, რომ მიღებული გადაწყვეტილება დარჩება აღუსრულებელი. აგვისტოს ომი და ეკონომიკური კრიზისი. სწორედ ამ ორ ფაქტორს უკავშირებენ ცენტრპოინტ ჯგუფის დამფუძნებლები კლიენტების წინაშე აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობას. ექსპერტები ამბობენ, რომ ამ ფაქტორებმა კომპანიის დაღმასვლა უბრალოდ დააჩქარა.
ექსპერტები ცენტრპოინტის მუშაობის პირამიდულ სქემაზე საუბრობენ. ფინანსური პირამიდა ასე გამოიყურება. კომპანია გამოაცხადებდა ერთი კონკრეტული კორპუსის მშენებლობას, დაიწყებდა მასშტაბურ სატელევიზიო რეკლამას. შედეგად ბინების დიდი ნაწილი მშენებლობის დაწყებამდე იყიდებოდა. ანუ მოქალაქეები ფულს ავანსად დიხდიდნენ. კომპანია ვალდებულებას იღებდა, რომ გაყიდულ ფართებს 2-3 წელში ჩააბარებდა. სამშენებლო მასალების გაძვირების გამო კომპანიას წინასწარ აღებული თანხა ხარჯებს აღარ უფარავდა. პირამიდის პრინციპის თანახმად ცენტრპოინტი კიდევ ახალი პროექტების რეკლამირებას იწყებდა. ოღონდ უფრო ფართო მასშტაბის, რადგან ახალი პროექტიდან შემოსული თანხებით ძველი პროექტიც უნდა დასრულებულიყო და ახალიც. შესაბამისად მალევე დგებოდა გაზრდილი ვალდებულებების შესრულების დრო და კომპანია გაზრდილი დეფიციტის დასაფარად ახალ, უფრო დიდ პროექტებს იწყებდა. რეკლამას ააქტიურებდა და უფრო მეტ მოქალაქეს უფორმებდა კონტრაქტს ფაქტობრივად ჰაერის მიყიდვაზე. ცენტრპოინტის ფინანსური პირამიდა დაინგრა, რაც ობიექტურმა და სუბიექტურმა მიზეზებმა გამოიწვია. ობიექტურ მიზეზებად შესაძლოა აგვისტოს ომი, სოფლიო ეკონომიკური კრიზისი და სამშენებლო მასალების გაძვირება მივიჩნიოთ. სუბიექტური ფაქტორების ჩამონათვალი უფრო ვრცელია. პირველი, მენეჯმენტის სისუსტე და გაუმართლებელი რისკი, რაც პირამიდის გამოყენებაშიც გამოიხატა. როგორც წესი, არასტაბილურ ქვეყნებში ასეთი ტიპის პირამიდა მაღალი რისკის შემცველია და დასანგრევადაა განწირული. მეორე, დამფუძნებლების ყბადაღებული ქველმოქმედება. ისინი ხარჯავდნენ ფულს იმაში, რაშიც შესაძლოა არ უნდა დაეხარჯათ. მესამე, ცენტრპოინტის დამფუძნებლების ფუფუნებისადმი განსაკუთრებული მიდრეკილება. და მეოთხე, არჩევნებში მართველი გუნდის ხელგაშლილი დაფინანსება და სხვადასხვა სახელისუფლებო პროგრამებში ფინანსური მონაწილეობა. კლიენტების თქმით, ამ ფაქტორებზე კომპანიის თანამშრომლებს მათთანაც დაუწუწუნიათ. მიზეზად ასაუბრენ, რომ ესე იგი ცენტრპოინტმა ვერ იმუშავა ისე, როგორც საჭირო იყო. Да, ეს როგორც მენეჯმენტი შეცვალეს, იმიტომ რომ იმათი მენეჯმენტი არ ვარგოდა, ასახელებენ ვითომ სოფლიო კრიზის და ხო პირდაპირ შეთვის არ უთქვიათ, მაგრამ იყო არის ხალხი ვისთვისაც აქვს რთქვაბი, რომ აი ეს პრეზიდენტმა წაგვართვა ჩვენ ფული თავრობამ, ამიტომ არ შეუძლია და ამიტომ უნდა თუ ჩვენიდან ამოიღონ ეს ფული. ახლა პირდაპირ შეთვის არ უთქვიათ, მაგრამ არის ხალხი ვისთვისაც უთქვია და აი ეს ჭორი თუ არის, თუ ჭორია, ისიც მაგათი გაშვებული ეს ჭორი. ნახვა. ხო. ფინანსური პირამიდის ფინალი უმრავლეს შემთხვევაში ბიზნესის ფლობელის გაკოტრებით, ან სულაც სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობით სრულდება. ამ შემთხვევაში ასე არ მოხდა. მაიერ ჩეულიშვილმა დიზაინის ბიზნესში გადაინაცვლა. რუსუდან კერვალიშვილმა კი პარლამენტში პირდაპირ სახელისუფლებო უმრავლესობაში. ცენტრპოინტის დამფუძნებლებიდან კითხვების დასმა მხოლოდ რუსუდან კერვალიშვილთან მოახერხეთ. პარლამენტის სპიკერ საკუთარ კაბინეტში შეხვდით. ცენტრპოინტის დაღმასვლის მიზეზად კერვალიშვილი მენეჯმენტის შეცდომებს ასახელებს. პირველი მიზეზი არის ჩვენში. ეს არის მიზეზი მენეჯმენტი. და მთავარი მიზეზი არის მენეჯმენტი, ანუ მართვა. ის თანხები, რაც ადამიანებს ბინის ასაშენებლად შემოგონდათ, მიზნობრივად ბინის ასაშენებლად იხარჯებოდა და არა თქვა თქვენი პოლიტიკური მდგომარეობის გაუმჯობესების ან თქვენი პირადი ფუფუნების გამო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს თანხები იხარჯებოდა მიზნობრივად. ეს იყო უდიდესი ტანჯვა და წვალება, ეს იყო ძალიან ბევრი გარე და სხვადასხვა ფაქტორი, რომლის აღწერა თუნდაც ერთი ფილმის, 100 ფილმის მეშვეობითაც კი შეუძლებელია. კერვალიშვილი ამბობს, რომ ცენტრპოინტის დამფუძნებლები დღეს მძიმე მდგომარეობაში არიან და ფინანსური კრიზისი აქვთ. მისი თქმით, მთელი ქონება დექსუს გადასცეს, რითაც დაზარალებული კლიენტების დაკმაყოფილება უნდა მოხდეს. ჩვენ დღეს და სანამდე არ შესრულდება ყველა ვალდებულება, ქონება არ გაგვაჩნია და არ გვექნება, სანამდე ყველა ვალდებულება არ შესრულდება ადამიანების წინაშე. ქონების არ ქონაში რა იგულისხმეთ, ვერ გავიგე, იმიტომ რომ თქვენი დეკლარაციის მიხედვით თქვენ საკმაოდ მდიდარი ადამიანები ძანდებით. ვიყავი. 2010 წლის დეკლარაცია, რაც ბოლოში ავსე. მე ვნახე, რომ თქვენ მხოლოდ ნაღდი ფული გაქვთ 1.1 მილიონი დოლარი. ვიყავი. 2010 შემდეგ, 2010 წლის შემდეგ არ გაგა. 2010 წელს გაფორმდა ხელშეკრულება დექსუსსა და დამფუძნებლებს, კომპანიის დამფუძნებლებს შორის, რის საფუძველზედაც დექსუსი მართავს, იქამდე სანამდე არ შესრულდება ყველა ვალდებულება, თელ ქონებას, რომელიც აქვს ფიზიკურ და იურიდიულ პირებზე. დექსუსთან გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ცენტრპოინტის დამფუძნებლებმა დექსუს სამართავად მხოლოდ ფირმების ბალანზე არსებული ქონება გადასცეს. ხელშეკრულებიდან ირკვევა, რომ კერვალიშვილს პირად საკუთრებაში არსებული უძრავ-მოძრავი ქონება, რაც მან 2010 წლის დეკლარაციაში ასახა,
ტექსუსისთვის არ გადაუცია. ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით კერვალიშვილის ქონება ასე გამოიყურება. მას რამდენიმე სახლი, მიწის ნაკვეთი, ავტომანქანები, ძვირადღირებული ავეჯი, ფერწერული ტილოები და 1,100,000 დოლარი ნაღდი ფული აქვს. ოფიციალური ინფორმაცია რჩეულიშვილების დღევანდელი ქონების შესახებ არ არსებობს. თუმცა მედიას არაერთხელ გაუშუქებია მაია რჩეულიშვილის სიმდიდრე. მაია რჩეულიშვილი ბიზნეს კაპიტალის წლიური ბრუნვა 120 მილიონი დოლარი. უძრავი ქონების ნაწილი, 8-ოთახიანი ბინა ვერაზი. დექსუსთან გაფორმებული ხელშეკრულებით არც რჩეულიშვილების კერძო ქონების გადაცემა დასტურდება. იურის მიაჩნია, რომ სამართლ დამცავები ცენტრპოინტის ფირმების და დამფუძნებლების საქმიანობის შესწავლით უნდა დაინტერესდნენ. მოქალაქის მიერ ბინის ასაშენებლად შეტანილი თანხები თუ არ ხმარდებოდა შესაბამის მიზანს და მისი მიზნობრიობა დამფუძნებლების მიერ განისაზღვრებოდა სხვა კუთხით და სხვა გზით, ეს შესაძლებელია გახდეს სისხლისამართლებრივი დევნის საფუძველი და შესაბამისად დამფუძნებლის ქმედებებში შეიძლება გამოიკვეთოს დანაშაულის ნიშნები. რაზეც შესაბამისი რეაგირება უნდა მოახდინოს სამართალდამცავმა ორგანოებმა და საქმეზე მიღებული უნდა იქნეს გადაწყვეტილება. ცენტრპოინტის საქმიანობით სამართალდამცავები დღემდე არ ინტერესდებიან. რუსუდან კერვალიშვილის, ვახტანგ და მაიერ ჩეულიშვილების დაფუძნებული ფირმები 6200 ოჯახის მოტყუებას ისევ განაგრძობენ. რამდენიმე 1000 ადამიანი უკვე წლებია უშედეგოდ ელოდება ცენტრპოინტის მიერ სარეკლამო კლიპებით მიცემული დაპირებების შესრულებას და კუთვნილ სახლებში შესვლას.